გამარჯობათ მეგობრებო, თოვოზ ბაბუამ მთხოვა რომ ჩემი მეუღლე მომეყვანა აქ, რადგან მიელოცა ახალი წელი, ახალ წელზე გამახსენდა ერთ წუთით. ახალ წელზე უფრო ისე მოუხდებოდა. თოვოზ ბაბუამ გამოუგზავნო წერილი. ისეთი ლამაზი წერილია. ჰო ჰო, გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. ეს წერილს მოფრინავს შორეული ლაპლანდიიდან. მე ვარ შენი სანტა, რომელმაც გამოატანა ჩემს ელფებს საჩუქრები შენთვის, რადგან შორიგზა ქონდათ გამოსავლელი და ძალიან დაიღალნენ. მათ მოუწიათ საჩუქრების დატოვება ქალაქის სხვადასხვა ადგილებზე. მაგრამ შენ ამაზე არ ინერვიულო, რადგან ჩემმა ელფებმა დაგიტოვეს მინიშნებები, რომ ადვილად მიაგნო შენ საჩუქრებს. მარს ასე, პირველი მინიშნება. შენი საჩუქარი არის იქ, სადაც ლაშა პირველად დაგიხსნა სიყვარული. გისურვებ წარმატებას, შენი სანტა ჰო-ჰო. ნაჭარმაგებზე? ნაჭარმაგებზე? წავედით ნაჭარმაგებზე. ჩემმა ლაპლანდიელმა თოვლის ბაბუმ მინიშნება გამიკეთა, რომ აქ მელოდება საჩუქარი. რიცხვი თუ გახსოვთ? რა დღე იყო გაიხსენე? სიყვარულის დღე იყო, მაგრამ სიყვარულის დღე იყო, ვიცი. და რიცხვი? ისიც როლშია ხო უკვე იცი? რიცხვი? როდის არის სიყვარულის დღე, როდესაც არის მაშინ? რა უნდა გამოიცნო? აპრილი მართლა. ბატონო? 15 აპრილს დავიბენი. მართლა ბრძანდებით. გამოვარჩი საჩუქარი. ეს თქვენი კუთვნილი საჩუქარი. კი, ეს შენთან მინდოდა. გილოცავ რა 21 წელი? მადლობა. გილოცავ, შემდეგი საჩუქარი დაგხვდება იქ, სადაც შენ და ლაშა ყველაზე მეტ დროს ატარებდით შეყვარებულობის დროს. ის კაფე რო იყო, ეხა სხვა სახელი ქვია. კაფე 22 იყო, ნამცხვრის სახლი იყო. კი ბატონო, არ ვიცი მიდივართ? ხო, აბა აღარ დაგხვდებაო. არ ვიცი რა. კარგი, წავედით მაშინ. მივდივართ ნამცხვრის სახლში. მე ეხლა კაფე 22.